ნესვი, საზამთრო, მარწყვი, სეზონური ხილი, რომელიც ბუნებრივ ვიტამინებთან და სიჯანსაღესთან ასოცირდება, შეიძლება ადამიანისთვის მძიმე დაავადებების მიზეზი გახდეს. Intoxicația, მწვავე alergia, კუჭინაწლავის სიმსივნე, dermatologiuri და reproducțiuli problemebi. Ეს arasrului ჩამონათვალია დაავადებების, რომლის გამომწვევიც შეიძლება გახდეს nitratebita და სხვა toxinebit გაჯერებული ხილი. Sezonis მოახლოებასთან ერთად კვებითი intoxicațiit მიმართვიანობამ მნიშვნელოვნად იმატა კლინიკებში. Momartuianova, sapabis mimerma, imata, gansa kutrebite, emtrova, gazapulis period, rodesa, scuat, nadre, vatrteba, iseti, hilis, șemos, platu, șemot, anaromelis, scuat, sezon zi, adamokite, bulidacina, period, scuat, helur, natrteba, mati, mohana, gansa kutrebite, se roba, marți, azam, trotase, șemdek, scuat, rocam, paciente, mutaustena, intensiv terapie, gangopileba și este o stare de campiro pe buliat, scuat, araorganulis, asuke, bișede, შეიძლება განსაკუთრებით ფოსფორორგანული სასი პესტიციდები ჩარბიდოზების მიღების შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს რათ უმეტესწილად ვლინდება მარტივად რო თქვა გულის რევის ფაღარათი შედეგად შეიძლება გამოვლინდეს ადამიანები ხშირად ლაპარაკობენ რომ მოწამლა რაღაცამ და ყურადღებოთ აიგნორებენ ამ ყველაფერს მაგრამ თუ ინტოქსიკაცია არის მძლავრი და განსაკუთრებით ტოქსიური ნივთიერებები ორგანიზმში მოხვედრის შემთხვევაში ვერ მოხდა თქვა მისი გამოყოფა ელიმინაცია დეზინტოქსიკაცია მარტივად ვერ ჩატა და ამ შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს როგორც თირკმლის უკმარისობა ღვიძლის უკმარისობა და პოლიორგანულ უკმარისობა იყვანოს ადამიანის ორგანიზმი. Სეზონურ ხილს გარდა ინტოქსიკაციისა, ძლიერი ალერგიული რეაქციებიც ახასიათებს. Ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პროდუქტების ეკოლოგიური სისუფთავე. Შეიძლება მე თვითონ დამოუკიდებლად ამ პროდუქტის ალერგია როგორც ესეთი არ მქონდეს, მაგრამ თუ პროდუქტი არის სავსე, თქვათ, ნიტრატებით და მსგავსი საშუალებებით, ამან შეიძლება მეორადაც რასაკვირველი ალერგიული გამოხატულება და სიმძაფრე უფრო გაართულოს. Ძირითადად ამათ გამოვლინება კლინიკური ახასიათებს სხვადასხვა ორგანოთა სისტემებზე. პირველ რიგში ეს არის კანთან დაკავშირებული პრობლემები, მსგავსი პროდუქტების მიღების შემდგომ, განსაკუთრებით ბავშვებს, რომელთაც აქვთ კუჭნაწლავი უფრო მეტად მომწიფებელი, ანუ გამავლობა შეწოვა უფრო მარტივია, შესაბამისად კანის ცვლილებები გლინდება, შეიძლება ეს იყოს ჭინჭრისება, რომელიც შედარებით უფრო მწვავე და გადაუდებელია, შეიძლება იყოს არსებული დერმატიტის გამწვავება. Თუმცა ასევე შეიძლება კვებით ალერგიამ გამოიწვიოს სურდოც კი შეიძლება გამოიწვიოს ბრონქული ასმის პროვოცირებაც კი გააჩნია ადამიანს როგორი სუსტი წერტილი აქვს რომელიც შეიძლება იყოს მწვავე გულისრევა ღიარი ან დიარეა ანუ შეიძლება ადამიანს და ოჯახს განსაკუთრებით მშობელს ეგონოსო ბავშვი მოწამლული ამ დროს შეიძლება ეს იყოს ასე ვთქვათ ალერგიული ასე ვთქვათ გასტრიტი და ეზოფაგიტის გამოვლინება Nitrati ადამიანის ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ საშიშ შხამად გარდაიქმნება. Ფეხმძიმე ქალებში ნიტრატებით მდიდარე საკვების დიდი რაოდენობით მიღების შედეგად ჩნდება ნაყოფის დაზიანების საფრთხე. Მეძურ დედებში ხდება ლაქტაციის შეწყვეტა. ერთწლამდე ასაკის ბავშვებში ფერხდება განვითარება. Ჭარბი რაოდენობით, ვთქვათ, ერთჯერადად მოხვედრის შემთხვევაში შეიძლება ინდივიდუალურად გამოვლინდეს ალერგიული ფონი, შეიძლება იყოს გულისრევა, დიარეა, ძილის დარღვევა და ასე შემდგომ, მაგრამ გრძელ ვადიანი კუთხით აქ პრობლემა შეიძლება იყოს მნიშვნელოვნად, იმიტომ ტერატოგენული კუთხით, ანუ ნაყოფსეზე გავლენის კუთხით, ასევე რეპროდუქციული მხრივ, დადგენილია უკვე კვლევებით, რომ მნიშვნელოვანზე გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქომოტორულ განვითარებაზე, ანუ IQ-ზე. მნიშვნელოვანი მისი ნეიროტოქსიკური გავლენა, ანუ ნერვული სისტემის დაზიანება, ასევე სიმსივნური უჯრედების განვითარება და ასე შემდგომ. Პირველი პრევენციის კუთხით, რაც მნიშვნელოვნად შეიძლება ვთქვათ, ეხა ბუნებრივია, რაც უფრო ბიოპროდუქტთან მიახლოებულ პროდუქტს ღებულობთ, ეს საუკეთესო შემთხვევაა. Მეორე მნიშვნელოვანი პრევენცია, კარგად გასუფთავება, ანუ წყლით დამუშავება ამა თუ იმ პროდუქტის, რადგან როგორც კვლევები გვეუბნება, 51%-ით მცირდება ამ შემთხვევაში ნიტრატებისა და პესტიციდების რაოდენობა იმავე პროდუქტში. გათლით, ანუ თუ კი პროდუქტი ექვემდებარება გარკვეულ წილად, ესეც სისტემატიური მოხმარებისთვის არ არის სწორად რეკომენდაცია. Არაკეთილ სინდისიერი ფერმერი იმისთვის, რომ ხილი უფრო დიდი, მკვეთრი ფერის თუ სუნის და მეტად მომხიბვლელი გახადოს, საჭიროზე მეტ ნიტრატს იყენებს. ამგვარად მოყვანილი ნაყოფი მომგებიანია, უფრო ძვირად იყიდება და უფრო გვიან ლპება. ჯანსაღი ხილის შერჩევა კი მომხმარებლისთვის სულ უფრო რთული ხდება. საზამთროს არაა ყვადა. ანუ ამ სიცხეში რო აწყვია რა. ამიტომ კაიია. Anul, pobas rodidan itxebs, ai rodidan agar aris varkes. Ha, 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 ha,
15 დღის მერე აღარ გაყიდით. არა. ვიზუალურად ეთყობა 15 დღის მერე. ეს ადაურს საზამთროა. Am etapze საქართველოში și მხოლოდ იმპორტირებული საზამთრო და ნესვი იყიდება. Იმის შესამოწმებლად რამდენად უსაფრთხოა ეს ხილი მომხმარებლისთვის, სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სეზონური მონიტორინგი დაიწყო. Სურსათის ლაბორატორიას უნდა დადავთ. ნესვის ნიმუში უნდა შევიძინოთ და მარწყვის ნიმუში. Ხდება საზამთრო ნიმუშების შესწება ლაბორატორიის წარმოსახვით. Უწყებამ სამგორის ბაზრის ტერიტორიაზე საზამთროს ნესვისა და მარწყვის ნიმუშები დალუქა. Ყველა საკვლევი ნიმუში იმპორტირებულია. Შაშანდელი მონიტორინგის შედეგები ძირითადად დაფიქსირდა ნიტრატების მომატებული რაოდენობა ნორმირებულთან შედარებით საზამთროსა და ნესვში. 80 ნიმუში იქნა საზამთროსი და ნესვის აღებული და 17 შემთხვევაში იყო დაფიქსირებული შეუსაბამობა. Მინდა ხაზი გაუსვა, რომ დარღვევები ძირითადად იმპორტირებულ საზამთროსა და ნესვში დაფიქსირდა შაშან. Თუმცა წინა წლების მონაცემებს თუ შევადარებთ, შაშან უკვე გამოსწორებული იყო მდგომარეობა. Წელს უკვე ინტენსიური რადგან დავიწყეთ წლევანდელი შედეგებით ჯერჯერობით არის კარგი მაჩვენებელი. Ამჯერად უწყებამ მხოლოდ 5 ნიმუში გამოიკვლია, რაც ბაზრის სრულ სურათს არ ასახავს. Ამით მონიტორინგი არ დასრულებულა. Სააგენტოს ინსპექტორების ჯგუფებმა სეზონის დასრულებამდე 200-მდე ნიმუში უნდა შეამოწმონ.